ימינה, אס וואו הופה. רמם, מידה מוגח שלנו, ג'ויפוס פלא מה קורה בלו, מודרס, אק, מוסול, תורמתי את הסיבוב שמתקיעו, אורבן הקטן, לא חופים. אפסי את הסיבוב שמתקיעו, סרמיאס, אפסי את הסיבוב, שינה גסק ואת הסמיניסוס. צ'וינקי ווינץ, אב זיוואר, תביסס מיפוס, רפורטאז'י, רק לא עובדה. לב גוליס מוצ'פטן את התנוב זר קנטל אסטרומליס, איכו פעילות טיינצ'י, יורגי גדל גדל, מאורי טיינצ'י מחמר עבודה, גימרזם שיציל אסטרובה, ברווה כולם בדווידה, שוין אורי בגוף גוף שמתגירו, שוין גוף שמתגירו קארט תמאס, שוין גוף שמתגירו תימאס רם טרוונדל עם אצ'י סבדי, בולו צוז זה גדע צפיס, ויל מויגנס, אמאס מישנו לבערה, אורי בגוף, אם סחור את סודי דס, כבאז למדלובה, תורושי, מוכסנס בורטי, אסברי שילבה, შემდეგ ბაქრაძე თამაშებოდა პასი კოტონს. ვერ ჩააგდო კოტონმა ბურთი და მიიღო პერსონალური. ეს ერთიანია გვერდიდან შემოიტანენ. თამაში ბურთს არმიელები მოედანზე ბრუნდება ბოისა. ბოისა და მინაშვილი მიუხედავად მიუხედავად 4-4 პერსონალური შენიშვნისა. არა, 4 აქვს მხოლოდ ბოისას. ტოვებს ბაქრაძე, დროებით მოედანს, დროებით რადგანაც კიდე ორი წუთია და არავინ იცის როდის შემოიყვანს ან ბაქრაძეს ან ათანელიშვილს. პრობლემებს გავიდნენ მოედნიდან 86-78. რვაქულა სხვაობა, ორი წუთი. მე დავასრულებ აზრს იმის შესახებ, რომ მიუხედავად შედეგისა ორივე გუნდის ხელმძღვანელებს ყველას დიდი მადლობა. დღეს ჩინებული სპექტაკლი ვიხილეთ, საგარანტო სპორტული. ამდენი მაყურებლის თვალწინ ტელევიზიით, მრავალ მილიონიანმა მაყურებელმა ჩინებული პასი მინაშვილი, შემდეგ საყვარელიძე და რა თქმა უნდა, არა ეს საყვარელიძის და მინაშვილის ტანდენში შექმნილი სიტუაცია გახლდათ, რომელსაც ვერ გაუძლო შესაძლოა და 88-78 კომარაძეს მესამე პერსონალური შენიშვნა. მრავალი დროშა ფრიალებს. და რა და მატჩის პირველ ტაიმში სავსე იყო როგორც ჩემთან მარცხნივ მარჯვნივ ჩემს უგან ჩემს მოწინააღმდეგე მხარეს საქართველოს ეროვნული დროშები და ასევე სიმბოლური დროშები კლუბის სიმბოლური დროშები. ბერიშვილი უღურს არ უნდა და ჯარიმის მიღება, მაგრამ კარგი მოძრაობა ბერიშვილისა, მაპროვოცირებული მოძრაობა. ეს ჯარიმა ეს არ ითვლება, ეს ხორცს არ ითვლება, უბრალოდ მოითელა ბერიშვილი. კარგა ხანია საჯარიმები არ უსვია. 88-78 ერთიც მინდა ვთქვა, რომ ბერიშვილები გამოირჩევიან საჯარიმოების ხორცნებით. ყველაზე უკეთესი პროცენტულობა ორივე ძმას აქვს. და არც ახლა ხალათი თავის ტრადიციას 88-80 ბაქრაძე ბრუნდება მოედანზე. ვის ნაცვლად მე მოგახსენეთ, რომ ეს შეცვლები ხშირად ხდება და ალბათ სულ რამდენიმე წამის წინ გავიდა ბაქრაძე. ვის ნაცვლად შემოდის დუღუშის ნაცვლად. დუღუშის ნაცვლად. ეხლა დაბლა სამსაჯო მაგიდასთან მე ვხედავ დღევანდელი გადაცემის ერთ-ერთ ავტორს ვლადიმერ ნიკოლაიშვილს, რომელიც ჩვენსკენ მოემართება. Ну, გასაგებია, დღეს არამარტო შეხვედრა იყო დაძაბული, არამარტო აი ამ თამას ხდებოდა ეს ნერვიულობა, რომელიც გადაინაწილა სპორტის სასახლეში მოსულმა 12000-მა მაყურებელმა თანაბრად ორ ნაწილად. ასევე ტელევიზიის წარმომადგენლებს ყველა სურდა, რომ და სურს, რადგან რეპორტაჟი ძალიან დამთავრებულა, ლამაზად წარმოაჩინოს ის, რაც არ ხდება, როგორც გადაცემის რეჟისორს ლევან ლეგვეშის, ასევე თითოეულ ოპერატორს და სტუდიაში მომუშავე ტექნიკურ პერსონალს. 90-80, 10 ქულა, სხვაობა წუთი და 27 წამი. კიდევ ერთი პერსონალური, კიდევ ერთი კალათბურთელი, მეხუთე პერსონალური, რომელიც გამოეთხოვება მოედანს, კიდევ ერთი კალათბურთელი და ეს იქნება ანატოლი ბოისა. რა თქმა უნდა, ეხლა ხვეწდა მუდარა უკვე ვეღარ უშველის ანატოლი ბოისა, რომელიც ყველას უყვარს, ასევე მსაჯებსაც, მაგრამ ეს სიყვარულის საქმეს არ შველის. მიიღე ჯარიმა, მეხუთეა, დაბზან, დაისვენე და უგულ შემატკირეთ უკვე სადარიგოთა სკამიდან. 90-80
Tomaradze. Romelis dres shedegianobitas gamoircheba, me mogaxsenet rom misi saugeteso nadavli gerjerobit 17 khula. 17 khula, romelis man Dinamostan shezina gums. 90-92. 8 khula svaoba tsuti da 20 tsami Bakhradze. Bakhradze Tughushi, Saqvarelidze, Minashvili da Babiashvili faktiurat ცენტს ვეღარ ვხედავთ მოედანზე, თუმცა მიუხედავად ამისა, მე გამოკვეთილი ცენტრი ყავდა მხედველობაში. მიუხედავად ამისა, ფობი მანო მინაშვილმა, რომელიც გააჩნია, რომ მოახდინონ სასწაული, რა თქმა უნდა, მხოლოდ სასწაული. ეხლა კოტონი ძალიან ჭკვიანურად თამაშობდა. მას ეგონა, რომ მეტოქე დაეჯახებოდა ეს როლა, მაგრამ მეტოქე აღმოჩნდა ალბათ უფრო ეშმაკი ბჭყალებში, რა თქმა უნდა. Sportul este mai greu, să vedem ce. Babi Ashvili. Da, personalul lui Shenishna Saqvarelidzes. Otkhmozda tormedit, otkhmozda ori. Darchenilia ormozda ruamteli de ertimiatetitsa.